ძალას მაძლევს ყველაფერი ერთიანად. აი რო არ დაგიმალო და სრული სიტყვით რო გითხრა. ხალხის სიყვარული, ხალხის ერთგულება, მშობლების თანადგომა, დედების ხელჩაკიდება. აი ეს არის საოცარი შეგრძნება და დღევანდელ ცხოვრებაში მე ვარ სრულიად ახალ გარემოში. შეიძლება ძველ ახლობლებს იმდენად მოკითხვა არ გაუგზავნო და დედებს ვერ დავტოვებ მოუკითხავად. რომ მოვდიოდი ეხლა ბევრი მომეფერა გზაში, ბევრს ვეფერები იქეთ. და ეს მაძლიერებს ყველაფერი და მერე ეს სტუდენტების თანადგომა, აი ძალიან დიდი ერთგულება. სოლიდარობა ძალიან დიდი. ძალიან. აი ეს ალბათ ჯერ საერთოდ სიყვარული გადაგვარჩენს ყოველთვის. სიყვარული ძალიან მწამს, ძალიან მჯერა. სიყვარული რო არ ყოფილიყო გიორგი, ასეთი ოცნების ბიჭი ჩემთვის არ იქნებოდა. სიყვარულმა შექმნა ეს გარემოს და მთლიანობაში სიყვარული გადაგვარჩენს ყველას და მე პირადად გადამარჩენს. იმიტომ რომ სითბო და სიყვარულში უფრო მეტ ძალას ვხედავ და უფლის მადლიერებაც უფრო მეტი მაქვს, როცა ანგარებით არა ვარ არავის მიმართ. რა თქმა უნდა.